მოგესალმებით ყველას. დღეს მინდა გაჩვენოთ როგორ უნდა გადავიღოთ ღამის ცის თაიმლაფსი და როგორ უნდა დავამუშაოთ ისე რომ გამოვიდეს კარგი ლამაზი ვიდეო. რა თქმა უნდა, კამერა დაგჭირდება, შტატივი და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი შეგიძლიათ ნახოთ წინა ვიდეოში. იქ არის გაკვეთილი როგორ უნდა გადავიღოთ ზოგადად ღამის ცა და ასევე დაგჭირდება ინტერვალური გადაღება, რომელიც აქვს კამერას თვითონ. და ამ ყველაფერზე ვისაუბრებ უკვე ადგილზე. ვარ სადღაც უჯარმისკენ. ცა ჯერჯერობით სუფთა არის, მაგრამ ღრუბლები მოდის და მალე გადავიღოთ. კამერის გასწორებაზე აღარ ვისაუბრებ, წინა ვიდეოში შეგიძლიათ ნახოთ როგორ უნდა გასწორება. ეხლა გაჩვენებთ როგორ უნდა დავაყენოთ ინტერვალური გადაღება. მენიუში რომ შეხვალთ, ამ ღილაკს რომ დააწვევით, აი აქ ფოტოაპარატი სადაც ახატია, გადახვალთ და ახვალთ ზევით. და აი ბოლოდან მეორე არის ესეთი რაღაცა, ამას რომ დააწვევით, ეს არის დრო, როდესაც თქვენ უნდა ჩართოთ, ანუ сейчас არის ეხლა. შესაბამისად ეხლავე დაიწყებთ და დააყენებთ ინტერვალს, ანუ წამებს, როდის უნდა გადაიღოს ავტომატურად ფოტოაპარატმა. ეს შეგვიძლია დავაყენოთ 21 წამზე. ანუ ყოველ 21 წამში დაიწყებს გადაღებას. ISO გვიყენია ამ შემთხვევაში 800 და დიაფრაგმა გვაქვს 2.8 და რამდენჯერ გვინდა რომ გადაიღოს, ანუ რამდენი კადრი უნდა გამოვიდეს. ამ შემთხვევაში შეგვიძლია დავაყენოთ მაგალითად 70 კადრი და ჩავრთავთ ახლა. ჯერ დავაყენებთ კამერას შტატივზე და ჩავრთავთ. всё, გადაღება დაიწყო. ეხლა ჩვენ ჩავჯდებით მანქანაში და დაველოდებით, როდის მორჩება. ჯერ უნდა დავამუშაოთ, რა თქმა უნდა, ჩვენი სურათი, შემდეგ უნდა ჩავაგდოთ Adobe Premiere Pro-ში. Lightroom-ს რომ გავხსნით, ჯერ ჩავაგდებთ ჩვენს სურათებს. Control-ს დავაწვევით და A-ს და ყველა სურათს მოვნიშნავ და ჩავაგდებთ library-ში. და შემდეგ უნდა დავაჭიროთ უკვე იმპორტს, რომ სურათები გადავიდეს ჩვენს პროგრამაში, Lightroom-ში. დავინახავთ, რომ ყველა სურათი გადავიდა, ჩვენ შემთხვევაში 70 სურათია. გადავდივართ develop-ში, უცებ გავასწოროთ სეტინგები. ფერს რომ გავასწორებთ, შემდეგ ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. გადავდივართ სულ ბოლოში. დავაწვევით Shift-ს და ბოლო სურათზე დავაკლიკებთ მაუსის მარცხენა ღილაკით. და ამ შემთხვევაში მოინიშნება ყველა სურათი. და იმისთვის რომ თითო სურათი არ ვამუშაოთ, უბრალოდ უნდა დავაჭიროთ Syncs, მერე Synchronize და ყველა სურათი მიიღებს ისეთ სეტინგებს, როგორიც აქვს პირველ სურათს. ამას ჭირდება დრო, ველოდებით. შემდეგ ყველაფერი მზად რო იქნება ფაილში გადავდივართ და ვაწვევით Exports. შევინახავთ ჩვენს სურათებს სადმე ფოლდერში. მოდით ჩვენ ჩავწეროთ თაიმლაფსი. და დავაჭიროთ Exports. სურათები, როდესაც გადავა, უკვე ყველაფერი მზად რომ იქნება, ამასაც დრო უნდა, რა თქმა უნდა. შევდივართ Premiere Pro-ში. ქმნით ახალ პროექტს. და ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. გადავდივართ ფაილში, იმპორტში და უნდა მოვნიშნოთ აუცილებლად პირველი სურათი. პირველ სურათს რო დავაწვევით, ქვემოთ გვექნება რუსულად აწერია ამას ნაბორ კადრավ, ინგლისურად იქნება create sequence to WordStep. და დავაწვევით, ანუ მოვნიშნავთ უფრო სწორედ და შემდეგ დავაწვევით გახსნას. ამ შემთხვევაში ჩვენ ცალ-ცალკე კი არ გვექნება სურათები, ანუ გვექნება ერთი საერთო ვიდეო. და ამას უკვე შეუცვლით ჩვენ მაგალითად სისწრაფეს. ამისთვის რა არის საჭირო? ცოტა გავადიდებთ, Alt-ით და მაუსის ბორბლით უნდა გავადიდოთ და მარჯვენა ღილაკით დავაწვევით თვითონ სურათს თუ ვიდეოს რაც არის და დავაწვევით Speeds.
აქ სკორასწარი. და ჩვენ შეგვიძლია შეურჩიოთ, ანუ ხელით შეგვიძლია ჩავწეროთ, მაგალითად, 10 წამი რო ჩავწეროთ და შევამოწმოთ აი ამ ეკრანზე, როგორც ხედავთ, შეგვიძლია დავინახოთ როგორი გამოვა ვიდეო. როდესაც ჩავრთავთ, ანუ აქ არის უკვე აუცილებელი კარგი პროცესორი გქონდეთ, რომ მაგალითად ვიდეო არ გაჭედოს. რას ვაკეთებთ? ანუ თუ ნახეთ, რომ ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი მოგწონს, არ უნდა ჭედავდეს ვიდეო, დიდი ინტერვალი არ უნდა გქონდეს და ასე შემდეგ. ამ ყველაფერს ჩვენ ვინახავთ, ანუ ვაწვევით Control-ს და M-ს ერთდროულად და უკვე აქ უთითებთ რა სად უნდა შევინახოთ და რა ფორმატში. ჩვენ დავაწერთ მაგალითად Timelapse. შემდეგ აი აქ შეგვიძლია ჩვენ შეურჩიოთ ზომა თვითონ ვიდეოს და ფორმატს უთითებთ აი H.264 იმისთვის რომ ხარისხი არ დაეკარგოს. არსებობს სხვა ფორმატებიც, მაგალითად ავიში შეგიძლიათ გადაიყვანოთ და ასე შემდეგ, ჩვენ ამ ფორმატით ვაკეთებთ. აქ ხელით შეგიძლიათ ეს მოუხსნათ მონიშნვა და ხელით შეგიძლიათ ჩაწეროთ რა ფორმატში გინდათ რომ შეინახოთ. შეგიძლიათ ასევე 4K-ში გადაიყვანოთ და ასე შემდეგ. და ვაწვევით ექსპორტს. და სულ ეს არის პრინციპში მალევე შეინახავს და შემდეგ უბრალოდ გავხსნით ვიდეოს. აი გამოვიდა მაგალითად ესეთი ვიდეო. შეგვიძლია ცოტა ავასწრაფოთ. პრინციპი გავიგეთ ალბათ და დაგემშვიდობებით. იმედია სასარგებლო ინფორმაცია იყო.